Irakli Gunjilia, საერთაშორისო პროფესიონალურ ტურნირზე კიკბოქსინგში წითელი ვარსკვლავი 2010 ჩემპიონატის ტიტულს დაეუფლა. ტურნირს რუსეთის დედაქალაქი მას მიცლობდა. Ფინალურ შეხვედრაში Irakli Gunjilias მოწინააღმდეგე რუსი ეროვნების ევგენი ტატარინოვი გახდათ. Irakli Gunjilia ტურნირზე მიღწეული შედეგებით მსოფლიოს რეიტინგულ სპორტსმენთა ათეულში მოხვდა. Irakli Gunjilia რუსეთში მოხვედრამდე კლუბ ლომისში პატა ხუსკივაძესთან ვარჩიშობდა. საქართველოდან ის ოდესაში 2006 წელს მოხვდა და ამჟამად კლუბ კაპიტანში ასპარეზობს. მისი სპორტული კარიერა უკვე 4-გზის მსოფლიო ჩემპიონატის ტიტულს ითვლის. Irakli Gunjilia, Gürcistan.